ჩემი გული უფრო გამალებით ცემს შენს მოლოდინში. ტერენტი გრანელი. შენზე ვფიქრობ და თითქოს ხედავ. ფიქრობ და ისევ ტყია მზიანი. ძვირფასო, მოსვლა რად გაგიძნელდა? ძვირფასო, რისთვის დაიგვიანე? ახლა ეს გრძნობა უფრო მეტია. ახლა ქარები არხევენ ტირიფს. მე შენ გიამბობ ერთ ტრაგედიას და როგორც ბავშვი დავიწყებ ტირინს. ასე გაივლის წამება, ოხვრა. შენ მოხვალ ჩემთან თეთრი ხელებით. მოხვალ დაღლილი მეტყვი, როგორ ხარ? მოხვალ და ვიცი მომეფერები. თუმცა იქნება ღამე წვალების, ღამე სასტიკი და ულმობელი. და ეს თვალები, ლურჯი თვალები, ჩემი თვალები ისევ მოგელის. 1924 წელი. მე ვწერ ამ სტრიქონებს ქარიან ღამეში, როდესაც წვიმის წვეთები ეცემიან მინას და როცა სიშორეზე ტირის როიალი. მე ახლა მაგონდება ჩემი ცხოვრების ქარიშხლიანი დღეები და სინანულის ჟუანტელი მივლის. თანაც მიხარია, რომ ვარ ტერენტი გრანელი. წინუფსკრულია და შავინისლი მახვევია ირგვლივ. მე ქვეყნის გაჩენიდან ნელა მოვდიოდი სინათლისაკენ, რომ მეხილა მზე. ალბათ მიზიდავდა შორეული და უხილავი. მოველი ადრე და ახლა ისევ უახლოვდები სიბნელეს, როგორც სხვას, სადაც სამუდამოდ ჩაიძირება ჩემი სხეული. ყოველ ღამეს მოაქვს ფიქრი სიკვდილზე და სიშორეზე და მეშინია. ვფიქრობ, მოვა წამი, როცა არ ვიქნები ცოცხალი. მაინც მჯერა ჩემი უკვდავება. მე პოეზიამ მაგზნობინა, რომ სადღაც შორს არსებობს უკვდავების ცისფერი მხარე, სადაც დაფრინავს ჩემი მწუხარე სული. ქარიშხლიანი ღამეა და მე მინდა ვიყო სხვაგან. პოეზია მიცის უეცარი სიხარული, რომელიც უდრის გაფრენას. მე არ მინდოდა სიცოცხლე, არც სიკვდილი. მე რაღაც სხვა მსურდა. ახლაც ფიქრობ და წამს მესამე გზის არსებობა, როგორც იდუმალების. მე ისევ ვდგავარ მარადისობის გარინდებულ საზღვართან, ვით მგლოვიარე სერაფიმი და ველი ქრისტეს ლანც, რომელიც დამიხსნის მე გასასდელისგან. და მე მჯერა სიცოცხლე სხეულის გარეშე. მე მივმართავ მთელ მსოფლიოს შემდეგი სიტყვებით. მე მინდა გაფრენა. მე მინდა ყველგან ვიყო როგორც ღმერთი. ჩარჩენილი ვარ ბავშვივით ამ ცოდულ ქვეყანაზე და არ ვიცი როგორ ამოვიდი ამ ტალახიდან, რომელსაც ეწოდება მიწა. არა სიცოცხლე, არა სიკვდილი, არამედ რაღაც სხვა. ვამბობ, არ არიან სიტყვები გრძნობისათვის. გარეთ ისევ ქარიშხალია. წვიმის წვეთები ისევ ეცემიან მინას და ისევ სიშორეზე ტირის როიალი. ყოველთვის როცა დაპირას კარი დანის თებისა გაიპენსა პრა ვერხვის ბოთლთა თეთრი ლაშქარი აშრიალდება უშორეს აბრა. ტერენტი გრანელი კვირკველია. დაიბადა 1898 წლის სამივნის წალენჯიხაში, ღარიბი გლეხის სამსონ კვირკველიას ოჯახში. 6 წლისაც არ იყო, რომ დედა გარდაეცვალა. სამსონმა ცოლად შეირთო დარია, მებონიას ქალიშვილი, რომელიც საბედნიეროდ მეტად სათნოდედინაცვალი გამოდგა. ტერენტის ორი და ჰყავდა, მაშო და ზოზია. დედინაცვალს განსაკუთრებით ტერენტი ხვარებია. მორწმუნე დარიას ხშირად აყავდა პატარა ტერენტი წალენჯიხის მაცხოვრის ეკლესიაში კვირის წირვებზე. ამ თფილი დედაშვილური დამოკიდებულების ნიშნად პოეტმა სონეტი უძღვნა დედინაცვალს.
მიუხედავად მატერიალური ხელმოკლეობისა, მშობლებმა 7 წლის ტერენტი წალენჯიხის სოფლის სასწავლებელში მიაბარეს. სკოლაში მოწაფეთა მეფეს ეძახდნენ. ციგნების სიყვარული ტერენტის გაუღვივა ზუგდიდის მაზრაში საყოველთაო ცნობილმა მწიგნობარმა იაკობ შანავამ. პირველად მის ბიბლიოთეკაში ეზიარა მომავალი პოეტი კლასიკური ლიტერატურის შედევრებს. ტერენტის სწავლასთან ერთად საოჯახო საქმიანობაშიც იჩენდა სიბეჯითეს. სკოლიდან მობრუნებული გვიან ღამემდე იჯდა მამის ახალოსნოში და წაღებს კერავდა. რამდენიმე ხნის შემდეგ სახლი დაეწვათ. უბედურმა შემთხვევამ ტერენტი მეექვსე კლასიდან მოსწყვიტა სწავლას. მიუხედავად ამისა, იგი უფრო მეტი მონდომებით ეწაფება შანავას ბიბლიოთეკის წიგნებს. უღარიბესი გლეხიშვილმა ბავშვობაშივე გამოსცადა ცხოვრების სიმკაცრე. გახდა გულჩათხრობილი, სევდიანი. სინამდვილე, რომელშიც ტერენტი გრანელს უხდებოდა პირველი ნაბიჯების გადადგმა, ახსავსე იყო წინააღმდეგობებით. იგი გაიტაცა ეროვნული თავისუფლების იდეამ. ტერენტი, როგორც თავისი ქვეყნისა და ხალხის მხურვალე მოტრფიალე, ტკიცედ დადგა იმ ინტელიგენციის მხარეზე, რომლის უპირველესი მიზანი რუსეთის თვითმპყრობელური რეჟიმისაგან განთავისუფლება იყო. იგი წერდა: ეროვნული თავისუფლება ეს უდიდესი პრობლემაა მათემერის ცხოვრებაში. და ყველამ გაიგოს, რომ ჩვენ გვწყურია თავისუფალი ცხოვრება და არავის ნებას არ მივცემთ აბუჩა დაიგდოს ჩვენი უზენაესი უფლებები. 20 წლის ტერენტი მთელი სერიოზულობით მსჯელობს ეროვნულ პრობლემებზე. ამ დაბაში იშვიათად ნახავთ ქართულის მცოდნე პირებს. უთუ ამ ხალხს არ შეუგნია ქართული ენის სიდიადე, უთუ მათ არ აინტერესებს სამშობლო ენა, თვითმპყრობელობის დროს ქართული ენის უცოდინარობას ნიკოლოზის მთავრობას ვაბრალებდით. ესვის უნდა დავაბრალოთ. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ყველა ეს ჩვენს გულგრილობასა და გადაგვარებას ადასტურებს. გახსოვდეთ, რომ თქვენი სამშობლო გავალებთ თქვენი მშობლიური ენის შესწავლას. ამისთვის, ჩემის აზრით, წერაც ზედმეტია. ტერენტი სწავლას წყურობდა. იაკობ შანავას დახმარებით დაითანხმა მამა და უფროს დასთან მაშოსთან ერთად 1918 წელს თბილისს გაემგზავრა. ამავე წელს გარდაეცვალა მამა. უსახსრო დარჩენილი ტერენტი მუშაობას იწყებს თბილისის რკინიგზის სადგურზე, ჯერ ვაგონების გადამდგმელად, ხოლო შემდეგ კონდუქტორად. მაგრამ აქ დიდხანს ვერ ჩერდება. რამდენიმე თვის შემდეგ იგი მუშაობას იწყებს გაზეთ სახალხო საქმის რედაქციაში, შიკრიკად. ტერენტის თავისი პირველი ლექსი ამავე გაზეთში დაუბეჭდავს. პოეტმა ფსევდონიმი გრანელი 1919 წელს დაირქვა. ამ ფსევდონიმის არჩევას ტერენტის დების, მაშო და ზოზია კვირკველიების გადმოცემით საფუძვლად დაედო ლათინური სიტყვა გრანუმ, რაც მარცვალს ნიშნავს. პოეტს ეს სიტყვა გადატანით იმ მნიშვნელობით აურჩევია: მეც პატარა ობოლი მარცვალი, სამყაროს უმცირესი ნაწილი ვარ. ამ დროს ქართულ პოეზიაში მომძლავრებული იყო სიმბოლისტური მიმდინარეობა. ვერც ტერენტი აცდა მოდერნიზმს და სიმბოლისტური პოეზიით გატაცებულმა 1919 წელს გამოსცა სამხატვრო სალიტერატურო გაზეთი „ია“ და ჟურნალი „კრონოსის სარკე“. ჟურნალში დაბეჭდილ მის სონეტებსა და რეცენზიას, სადაც ვალერიან გაფრინდაშვილის „დაისები“ არის შეფასებული, აშკარად ატყვია სიმბოლისტური ესთეტიკის კვალი. საღამო განგალი სანთლის, ირგვლივ დაწოლილი ნისლი, ფარული წამების ლანდი, პოეტის ცრემლი და სისხლი. არ არის ტირილის გარდა სულისთვის ნუგეში სრული, შეერხა სიმწარის ფარდა და ტყეში გაფრინდა გული. გაიხსნა ვეტრების რგალი, ზამთარი სიცოცხლეს მართმევს, ქალაქის ფერმკრთალი ქალი სარკესთან შეკრთება სადმე. დავტოვე სურვილი ბევრი, ქარია და ზარი კივის, ციმციმებს სიკვდილის ფერი და ეშვა დღეები ცივი. საღამო კანკალი სანთლის, ირგვლივ დაწოლილი ნისლი, ფარული წამების ლანდი, პოეტის ცრემლი და სისხლი. ათას 1919 წელს გალაქტიონის სცემს არტისტულ ყვავილებს. ტერენტი გრანელმა მაშინვე იგრძნო და აღიარა გალაქტიონ დავიძის პოეტური სიდიადე, მისი სიახლე. თავის მხრივ გალაქტიონიც არანაკლებ აფასებდა ტერენტი გრანელის პოეტურ ტალანტს. 1920 და 21 წლებში ტერენტი გრანელმა გამოსცა ლექსების ორი პატარა წიგნაკი.
პანაშვიდები და სამგლოვიარო ხაზები. საკუთარმა ხელწერამ და მომწიფებულმა შემოქმედებითმა ხმამ კაფეოდი ჩინა თავი მის პირველ საველექსებში. პირველი წარმატებებით აღფრთოვანებულმა პოეტმა 1922 წელს გამოსცა ლექსების მოზრდილი წიგნი სულიდან საფლავები. ამ კრებულს შესანიშნავი რეცენზიები უძღვნეს ტრისტან მაჩაბელმა, პაატა ორბელიანმა და კონსტანტინე გამსახურდიამ. ახალგაზრდა პოეტი მართავს ლიტერატურულ საღამოებს. პოეტს ახტაცებით ხვდებიან ყველგან. თვარიანი ღამის 2 საათია. შუა ქალაქისკენ მივალ მგლოვიარი. ფიქრში უიმედო ხმები გადადიან, როცა სიშორეზე ტირის როიალი. ქალაქიდან ქალი სადღაც გაემგზავრა, ღამის ორთქლმავალი კივის გადარევით. ჩემი იმედები ისე გაიბზარა, უიმედო გული მიმაქვს ცხედარივით. სოფლის მეშინია თბილის ვეფარები და შენ მაგონდები როგორც მზე წარსულის. თვარეს იტაცებენ მრისხანე ქარები და ქუჩის ფარნები ბჟუტავს ფერწასული. ქრება ის უმანკო და შუქი ნუგეშის, მე ქვეყნის წინაშე ვდგავარ მგლოვიარე. გული ასვენია მაღალ სიჩუმეში, თანაც სიშორეზე ტირის როიალი. მარტის სუსხიანი ამინდია. რუსთაველზე გამვლელთა ყურადღებას იქცევს თეთრი სატინის ხალათიანი ჭაბუკი იებით ხელში. გამვლელნი განშიფრებით შეხურებენ მას. შუა ტანის პროპორციულად მკვიდრად ნაგები სხეული. საკმაოდ ლამა შთაგონებულ სახეს უმშვენებს მაღალი შუბლი, უკან გადავარცხნილი ხვეული წაბლისფერი თმა. მოცისფრო თვალების ჭკვიანი, აზრიანი გამომეტყველება თავისებურ იერს ანიჭებს ჭაბუკი პოეტის სევდიან სახეს. ქარიშხალ გამომვლილს მიუგავს მზითა დაწვიმით გარუჯული ნაძრთობის სახე, სპილენძისფერი რომ გადაჰკრია. გაზაფხულის საღამოა მშვიდი, ხიდან ხეზე გადაფრინდა ჩიტი. სული საზღვარს გადასცდება ფრენით, ახლაც მახსოვს მისამართი შენი. ცამდე წვდება ღამეების სიგრძე, რაღაც დიდი სიხარული ვიგრძენ. წინ მეშლება სხვა ოცნების არე, მიწის ცქერით დაიხალა მთვარე. გაზაფხულის საღამო მშვიდი, ხიდან ხეზე გადაფრინდა ჩიტი. ტერენტი გრანელი რუსთაველის გამზირზე ხშირად უნახავთ პოეზიის მოყვარულ ახალგაზრდებთან. პოეტი ახტაცებით ესაუბრებოდა მათ პოეზიისა და მუსიკის დანიშნულებაზე, ესთეტიკურ იდეალებზე. ხელოვნების ცხოველმა შუქმა უნდა გაანათოს ჩვენი ცხოვრების ბნელი კუნჯულები. ამოძრაოს ადამიანის შემოქმედება და თვალწინ გადაუშალოს საოცხოო სურათების სილამაზისა, სიმშვენიერისა და ჭეშმარიტებისა. უნდა მძლავრად ამეტყველდეს ჭეშმარიტი ხელოვნება, თორემ ლამის ადამიანი მხეცად იქცეს უმაღლეს განცდათ მოკლებული და ბოროტების მორებში სავსებით გადავარდნილი. ტერენტი ბევრს კითხულობს, განსაკუთრებით პოეზიას. კარგად იცნობს მსოფლიო ლიტერატურის კორიფეებს, რუსულ მწერლობას, ფრანგ სიმბოლისტთა შემოქმედებას, ბაირონის, შელის, მიუსეს, ნოვალისის, ომარ ხაიამის პოეზიას, ნიცშეს ფილოსოფიას. მისი საყვარელი რუსი პოეტებია პუშკინი, ბლოკი, ჯუჩევი, ფედი, ნატსონი. მშვენივრად კითხულობს ბლოკისა და ესენინის ლექსებს, გრძნობს მათთან სულიერ ნათესაობას. მიუხედავად იმისა, რომ დოსტოევსკის აღმერთებს უჭირს მისი რომანების კითხვა, თუ ზოგიერთ ზედმეტობას ჩამოვაცილებთ, დოსტოევსკის ხელოვნება და აზრები გენიალურიაო. მეგობარი პოეტის გობრო ნაგარელის რჩევით ხშირად ესწრება უნივერსიტეტში სერგი დანელიასა და გრიგოლ წერეთლის ლექციებს ანტიკურ პოეზიასა და ფილოსოფიაზე. მის განსაკუთრებულ აღფრთოვანებას თურმე ანაქსიმანდრესა და ანაქსაგორას კოსმოლოგიური შეხედულებები იწვევდა. ნაზი ბუნების ტერენტი მეტად ზრდილი და თავაზიანი, საოცრად გულახდილი, უშუალო და თავმდაბალია.
თავისებური ხასიათი აქვს. ხან ბავშვებით აზიზია, ხანაც უმიზეზო ჭირვეული და იჭვიანი. უფრო ხშირად კი სათნო და გულუბრყვილო. წყნარია. ხმამაღლა იშვიათად იცინის. ბილდ სიტყვაობას ძაქს. მისი ყველაზე სალანძღავი სიტყვა შენ პოეზიის არ აგაგეგებაო. საერთოდ ძუნწი მოსაუბრეა. საკმარისია პოეზიაზე ჩამოვარდეს საუბარი, რომ მისი თვალები ელვარე ნაკვერცხლებს დაემსგავსოს. ამ დროს იგი დაუნდობელია და პირში მდგმელი. ითხელმოკლეობას განიცდის. არსად არ მსახურობს. საქმის გაკეთების ეშინია. თავად არ იცის, რითი უნდა ირჩინოს თავი, ან სად უნდა გაათიოს ღამე. ამაყია. არავის აგებინებს თავის გასაჭირს. არ უყვარს საუბარი პირაცხოვრებაზე. ჰონორარს აიღებს თუ არა, მაშინვე ხელგაშლით ხარჯავს. უყვარს მეგობრების გამასპინძლება. თუმცა ასეთი შემთხვევა მეტად იშვიათია.